კლინტონის ვიზიტის დასრულებისთანავე საქართველოში სააკაშვილის შესაძლო გაპრემიერებაზე ალაპარაკდნენ. ექსპერტების ეჭვს იწვევს გუშინდელ ბრიფინგზე მომხდარი ფაქტი. როიტერის ჟურნალისტის კითხვას გამორიცხავდა თუ არა საქართველოს პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრობას მიხეილ სააკაშვილმა თავი აარიდა და ქვეყანაში მიმდინარე დეცენტრალიზაციისა და დემოკრატიზაციის პროცესზე ისაუბრა. ფილოსოფოსი ზაზა შათერიშვილი ფიქრობს, რომ პირდაპირი პასუხის თავის აარიდებით საქართველოს პრეზიდენტმა დაადასტურა, რომ ამაზე სერიოზულად ფიქრობს. სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის ხელმძღვანელი იანთაძე კი მიიჩნევს, რომ პრესკონფერენციაზე რამდენიმე მნიშვნელოვანი ასპექტი გამოიკვეთა და საქართველოს პრეზიდენტის სურვილი დიდი ხნით დარჩეს ქვეყნის პირველპირად უფრო ნათელი გახდა. ეს ერიდება, რომ პასუხი გაცეს პირდაპირ. როგორც ჩანს, მან ჯერ კიდევ აქვს იმედი იმისი, რომ შეძლებს ამ თანამდებობის დაკავებას და რომ პოლიტიკური ძალები მის მხარეს გადაიწევს. ამერიკის შეერთებული შტატები დაინტერესებულია, რომ 2013 წლის ბოლომდე, სანამ მიხეილ სააკაშვილს აქვს საპრეზიდენტობა და ის იყოს პრეზიდენტის პოსტზე და თავის ვადა ამოიწურებს, და მეორე, როდესაც ეს ვადა ამოიწურება, მიხეილ სააკაშვილი თავის თავს ისევ ხედავს ხელისუფლების პირველ პირად.